And visual focus are not going to work quite experimental errors to disciplines, or not sure, but our shapes may never was the hell never said my tana. Also, in project, it was my two sons in Master of Shades Preparo, his story was a point and that was sure. Discuția nu am etap ze albat tare ambițiuri că avem să cățăm de dar o ce ne face de dobi la paracot rățu ca cot ce e dobi la paracot ca dar alte concreturi pasuri cauțe imas ra dar am o idee pe care o să ne vestă că o să se facă când albat asta ar să obsese ti grați concreturi pasuri de amis în dacă și rebut într-o zonă specifiuri ari da dar nu câte puteri contextele specifice ca să se adăți să spun ce nu știu la oameni erau, vii că vină să rășele, vă noi care nu se se tma forma, dar am știu la oameni, da, rășe izgleba, cam de înalt, dar rogoșe izgleba, i poți să se vină, am știu, vreau cu plăbă, bine experimentului, ca să cu trebuit, i să adăți foarte țencă și gaz, opus adamieni. Adamieni am știu că și e timp că doar îi scrie, am cânire, bine, romata și așa, că ce am știu și am colegă și s-a obrăt, da, mi-au încrâu, gazul tău nu știu nouă, anu, gare neagră nu știu nouă la niare, e să avea că mi-e rămâne ca pe să te psa, nu colegă la niare, la niare, veniți, ca de tot ce rămâne, da, ți-a avut asta, este ușor, interviuri, cam îți trebuie la mine ăsta, și atât cam și să hebi s-a obrăt, mă gă, și am zucărat și ce te pară, Răzneală de distanțire va trebui să o ministru, am o să dăm eu nimic, eu vă să atât alții ce am de să mă știu, nu vă nero, mai să tu reflexezi ca în totul să mă mintezi, să am probleme cu ea, mă găsesc să unda ce vă pot am etapse. Nu vă vede, da, se aspe și eu, dar le-am zis că dacă am luat au imas rașe, este la Ipos, că am expus o rentă pe o pe să ai din gașită, da, să ai din movida, dar ne-am zis că dacă am luat, de să ai social urbă, cultură, le-am zis că o vise, este tăti în care disciplina, romelic, robot, este care disciplina, a ce am luat lui Ipos, dar este și eu, să acum o titic za gaiera, da, da, să ai din gașită, da, să ai tot Ce am uitat ne-am dat cu adevărat surat, am videos, romelic, zic nebăda, inspira pe dastorilor, ai se sa ca se hteba.
მაგრამ რაღაცა დრო რო გავიდა და შეხედეთ ამ მასალას, ნუ ფიქრეს რომ აქ ცოტა მეტიც არის, იმიტომ რომ იმაზე ვერად მეც ლაპარაკობს ეს სურათი იქნება ეს ვიდეო, მაგეთ ამეთაცა ეს ინსტაგრამზე შეიძლება. ნუ მოკლედ რაღაცა უნდა მოეხერხებინა ამასთან დაკავშირებით და აქედან გაჩნდა მთელი პრობლემები და გარკვეულად რაც ხონდა ეს ძალიან ისეთი ჩუმი დამოკიდებულება არსებობდა მათ შორის. Am etapze mindare, țarnicit, amânarit, ești surlebit în principiu și rumizit, privat, în principiu și ce e pe Davina, hot, teoretelui, antrelandelui, este moțiune distanției. Esaris, Eliot Weinbergeris, Eseda, națiile, SSP, The Camera People, Camerian, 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 Halfi, Ucașe, Protagonul, dar este națuate, Ucro, Tinti, Vagrebuli, dar nu știți că e outside stories, atestat o să ne deșurim, de atestat să o să ne deșurim. Anu, a curea mișina sa, am astrat, Ali Kitles, ambaui, romenții ehleba etnografului filmis, șampunelebis Toms. Da, Italian didi gau de vreba mohoamnă, șentegro, sau gari, oravat gau de vreba mohoamnă, Tomse. Eta e tuxuleba, romenții reu, sampaui, și se pita pe rare, se pus, fazi gau de vreba, da, sunt Italian reu, probleme, se pita sinergie. Și ambaui, iar șentegne. Arsenal Tomi, romenții etnografului filmis, șampunelebis Tomi. Mats Gerrit, romisi nu hilamnia. Ისინი შედიან ოთახში, სადაც სადღესასწაულო სუფრა, ან სადაც ავადმყოფის განკურნება ხდება. ან სადაც მიცვალებულის დატირების პროცესია და მიუხედავად იმისა, რომ გახლართული მართულების აპარატები ძალიან დამძიმებულნი, ფიქრობენ, რომ მათ ვერ აღინიშნავს. მათ გონიათ, რომ თვალს შეავლებენ, ყურადღებას არ მიაქცევენ და მოგვიანებით დაიწყებენ კიდეც. Gari Halfman a ჩასახებ ბევრი არ იცის, რადგან ისინი მიმალულად სახლობენ რუკაზე ნაწილობრივ გამოტოვებულ ტროპიკულ ტყეებში, რომელსაც დოკუმენტური ფილმი. Sva documentele pe mine s-au autorat din scaus, adică simi, tau să-i cer din informația ze nadirovită de șengro. Matici gupi s-au autorat din scaus, hobby, cum e desnat, ca să mă grăbui informații, cum ar mă fumare pe orice. Mati cultura unică a lui Leda, tau ne tau vas are la ință. Arme ține ca pe țărna scolă, tau se tundă mira. Și simi, tris, format scolă, ți-i șuete de contacte, bianda, tehnicul se aplica, ne lua de plică. Mati și mă conde pe ținele de un sat oevel, e de ziritare de exclusivă ca mă gândim la folos macerăs. Rad că antigii rău din afrihne, ca macerăs, tida cu opșiun de aici nești șenea cu lui. Isini, tapan scenun, și avem un nebăt, taiba, s-o mă să-ți fie rău la opa. Dar om îți dau zine vezi felic, mi si bără cu obisari pe lor nu. Mat mie cine trăma bără de distant, au trăsat sau, mat tavun de minus bani, ce se vise ectu cu iobas, promuzați mie cine rău cu ea. Cum să mati cosmologia, țara statul. Ațărorebis manzul, ești migranțare bune epizodul ერთმანეთში საკუთარი ღმერთის ბუნებისა და მისი საუკეთესო მსახურების დასამტკიცებლად. ისინი ერთმანეთს ხელოვნების საიდუმლო მიმდევრობას აბრალებენ და მათ ენაში ყველაზე შეურაცხმყოფელი სიტყვა არის ესთეტი. ესეთი ამბავია მოგერ ახალის შესახებ. ამ ნაწილზე გრიმშო ლაპარაკობს ყველაში არაერთხელ და ძალებს იუმორისტულ სტერეოტიპს, რომელიც აკადემიურ ანთროპოლოგიაში ძალიან საფუძვლიანად არსებობს ვიზუალური ანთროპოლოგების მისამართით და ჩემი აზრით უფრო მეტაფორულ დონეზე ჩეგვილია, რომ ეს გავიგოთ და განვაფცოთ და თქვა ეთნოგრაფიული ფილმის შემქმნელები ჩავარცხვით ზოგადად ვიზუალური ანთროპოლოგები. ან თუ რაღაცა ნაწილები განვაფცოთ უკვე იმ ადამიანებსაც და იმ პრაქტიკაზეც, რომელიც დასხორციელდება მეცნიერებასა და ხელოვნებას შორის. Amis este un gram de zapata la Sahelii, pe noi îi facem pe cei ce am întors. Ca și cum albat am ambis și am de gari sisrom, es halfi, es ciumat, s-a dat mimalul la varar se popsta, și si tavarariro, mati cultura, este unicalul de amul tău de aerot, poate am tavis cu numele nostru, tot înseamnă proiectul sau altă, prometa da aici o salvare de dialog, și se sa captura, și aici grebo, anu, rogo, și aici grebo, dar mă plătea n-am șomba, pentru că e problem, bi da, e mă plătea n-am gama, zrat, cum am gama, gama. Is problema, ro, ai zustat, mate, su ca e baba, crede, baba, da, su pupis, porod, pupis, țari, helo, ne bați, țari, da, ți-i cuiar, se box, trebuie să țari, naturalul, e tot și rat, teba, amisi, cu atât, cam, teba, intro, van, mecnierul, la des, este un dacă, este, და ასე შემდეგ, მაშინ როცა ხელოვნებათა ციკლზე უფრო მეტის ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა.
Am gosit mă urmândă pe care eram în germeni, de fapt, scoate era la țeles Haskau, s-o am dat mai întâi, albăt, ise eu, Giobiero, vizor, în ciocă, o gheze, am dat mega mea de băta, o că e furat, ca nu știu, că o spus, adică o să sunt mobilii pe disciplină, da? Ari, ca de Gei Rubi, Romelic, de efectiv, nu știu, nu am cu levare, iar am sapit Cristă, i s-am văzut, Ari, zilite de țamnă, mai rea, ce văd, au inahot, ca Ari, e spus, Romelic, în ciocă, პირველი სამოცრო ეს არის ეთნოგრაფიული ფილმი და ძალიან ხშირად ეთნოგრაფიული ფილმი სინემადაც გამოიყენება ხოლმე და ეს არის რასაც თქვა ყველაზე მეტად აკეთებდნენ ვიზუალური ანთროპოლოგები და გულისხმობს პირდაპირ ეთნოგრაფიული ფილმის შექმნას და ასევე იმას ემსჯელობა თუ როგორ შეიძლება ეს გამოიყენონ საგანმანათლებლო პროცესში მეორე ის სამოცრო არის მისი გაგება როგორც გამოსახულებითი მედიის კვლევა Ate gulisneba is ro ertim khlev sheileba vikuriot tu radavlena sheizleba kondes nemis mie gamosatulebit medias sazogadoebas da kulturaze da meore khlev sheileba vikuriot tu tvad rogor khmian adamianebi mzgavs produkts tavsave kontekstshi mesame midgoma romsats is qolaze metad emkhroba es ari vizualuri komunikatsiis tsavla ეს გულისხმობს, რომ ანუ ის ამბობს, რომ ეს ყველაზე ფართო გაგებაა და დანარჩენ ორსაც მოიცავს, იმიტომ რომ მასში გულისხმება უკვე ყველაფერი, რაც თქვა და ეს ნებისმიერ ვიზუალური პროდუქცია აღიქმება უკვე როგორც სოციალური პროცესი. იმ გაგებით, რომ ანუ ერთიანობაში არის მოქცეული როგორც შექმნა, ასევე ამისი აღქმა. უფრო ზოგადი გამოფათ შეგვიძლია დავინახოთ და ამას არაერთი კვლევარი ეხება ამ საკითხის. ეს არის ერთი მხრივ თქვა ვიზუალური ანთროპოლოგია, რომელიც სწავლობს კულტურის ნებისმიერ ვიზუალურ მანიფესტაციას. ეს შეიძლება იყოს არც ხელოვნება, არქიტექტურა, რიტუალი და ასე შემდეგ. და მეორე არის, როდესაც ვიყენებთ ვიზუალურ მედიას იმისთვის, რომ გავაანალიზოთ და განვიცოთ უკვე ეს ცოდნა რომელსაც ვიღებთ, ვთქვათ, საბრძოლო სამუშაოდან და შემდეგ ვიყენებთ ჩვენს კვლევაში. სრულიად შესაძლებელია, რომ ეს ორი ერთად იყოს გაერთიანებული. და აი ძალიან ესეთი მარტივი ნამდა იერი მაგალითი მოვიყვანოთ, თუ მე ვარ კვლევარი, ვისაც აინტერესებს ქალაქის ტრანსფორმაცია ვიზუალური ნიშნების მიხედვით, და მე მინდა რომ გავაკეთო ამ საკითხზე ფილმი, ან ფოტო ნამუშევარი, ან ინსტალაცია, ან რაიმე სხვა, ბუნებრივია, რომ ვაკეთებ ორიგინალს, მაგრამ საქმე მექნება გაცილებით რთულად. საქმე მექნება რთულად, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ კვლევა კარგად უნდა ჩავატარე და თემატიკი საქმე გავაკეთო, უნდა დავფიქრები და დამატებით იმაზე, რა ფორმას ვირჩევ და რატომ ვირჩევ იმას, რაც მინდა რომ გადავცო, ხო? და მოგლანს შეიძლება ძალიან სპეციფიური დამატებითი ტექნიკური და თეორიული ცოდნა აქვს. თქვა სიტყვაზე ფილმი თუ მინდა რომ გავაკეთო, კი ძალიან ადვილია შეგათავჭი რომ კამერა და გადავიღო და დავამონტაჟო, მაგრამ რამდენად კარგი ფილმი გამოვა, ეს მნიშვნელოვანია დასხო თუ ამაქ მე ტექნიკური ცოდნა პირველში და შენ თეორიული ცოდნა შეიძლება იმისთვის რომ ეს გავაკეთო. ამის გამო როგორც ვთქვით, ძალიან ესეთი დიდი დისკომფორტი არსებობდა ვიზუალთან მიმართებაში პრინციპში 1980-იან წლებამდე და ინდონეზია რომ მარგარეტ მიდმა ანთროპოლოგია გადაამუშავა იმაში, რომ კრიმინალური უარყოფას ახდენდა მეცნიერება ვიზუალურის. მარგარეტ მიდი და გრეგორ ბეიტსონი, მისი მეუღლე რაღაც პერიოდში და კვლევებს ერთად აკეთებდნენ, ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურები არიან, იმიტომ რომ იკვლევდნენ როგორც პრაქტიკულად, ასევე თეორიულადაც მუშაობენ იმაზე, თუ რა როლი შეიძლება ქონდეს ზოგადად ვიზუალურ მეცნიერებაში. და არსებობს ესეთი ძალიან ცნობილი დიალოგი, რომელიც წერია 1316-ში, და დიალოგი ეწოდება For God's sake, Margaret, თუ განსაკუთრებით მომერე ჩემს აიკითხოთ, რანუ ფისკურისათვის მარკეტ და ეს ნაწილი ამოღებულია იქიდან, სადაც ისინი მსჯელობენ რა კავშირი არის ხელოვნებასთან და მეცნიერებას შორის და მოკლედ იმდენ ინტენსიური ხდება დისკუსია, რომ წყობიდანაც გამოდის რაღაც მომენტში დაიცმანი და ნუ კარგიო, რა ეს იძახიო და ახლობეთ ეს ფინანსება. ხო და რაზე არის ამ იმაში საუბარი? ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით ეს ჩამოვიდა. Ისეც არის
sensul ca... Iki, mă vreau să dau cred în niciun. Nu, cred că sunt la mea. Dar înțeleg că sunt și alte fonduri la mea, sau vreau că nu vreau. Procesul de a vedea, era fundamentul,
თვაში მიდიხარ და გსავალი სამუშაო წერ, ძალიან მოსაგებია, სულ წერ, ჩანაწერებს საკეთებ, ინტერვიუს წერ, მე ამის ანალიზს საკეთებ და ამასაც წერ, ხო? მაგრამ სიმბლში შერჩევას შენ ამ შემთხვევაში საკეთებ, ხო? და რაღაცა ცვლი, ну, რა თქმა უნდა, სხვა ფორმაში. Da, da, imediat ce are pământ, chiar ca ubariu, după bibliul procesii, și ele pai pas, ai ubrau procesul sportului, ar fi șeful care a dat procesul, care a dat 10 km de mușal. Da, da, va avea masa la asta, și unde cam se amșeau, de vină, rog, da, ce gai nu se amă, da, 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 nu se amă, რა მასალას შეერჩევ, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები და მიიღო მონტაჟის დროს, იმაზე ციფრი რო რა ფორმით გინდა შენ ეს რო აჩვენო და ძალიან რთულდება საქმე, როდესაც უკვე ვიზუალური ანთროპოლოგია შემოიხარ. Და ტექსტზე იყო საუბარი 1990-იან წლებში აქტიურად, 80-90-იან წლებში პრინციპში, როცა ცოტა ესე ჩირჩი შევიდა ეთნოლოგია, ეთნოგრაფია, ანთროპოლოგია და ანუ დაიწყეს ფიქრი იმაზე, ჩვენ როგორ შეიძლება გავწეროთ საზოგადოებაზე და კულტურაზე, ანუ რა არის შემი როლი და არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი მეცნიერებაში და ზოგადად მე მგონი რომ სოციალურ ჰუმანიტარულ მეცნიერებში ძალიან ბევრი რაღაცა შეცვალა, რასაც ეწოდება თარგმნოთ კულტურის წერის კრიტიკა. Da, ეს არის თქვა წიგნი, რომელიც გამოიცა 1986 წელს, ჯეიმს კლიფორდი და ჯონ მარკუსერი რედაქტორები და სრული სახელი არის კულტურის წერა, ეთნოგრაფიის პოეტიკა და პოლიტიკა. Და იცით, როგორ რაღაცებს უსვამენ, კითხავ ძალიან ძირეულ საკითხებს, ამიტომ საერთოდ რა არის ეთნოგრაფიული ტექსტი, რატომ წერთ, როგორ წერთ და ანუ ვინ შეიძლება, ანუ არის ეს აბსოლუტური სიმართლე, ჩვენ როცა რეალურად ვაპარებთ იმ რეალობაზე, რომელსაც აღწერთ, თუ ეს არის ნაწილობრივი სიმართლე, იმიტომ რომ არის ის სიმართლე, რომელიც იმ მომენტში ხდებოდა იმ რეალობაში, სადაც თქვენ მეცნიერი მუშაობდა. და კლიფორდი თავის შესავალში უწოდებს პრინციპში ამ ყველაფერს ნაწილობრივ სიმართლეს და ამბობს, რომ არის ეს ნაწილობრივი სიმართლე და უკვე საუბარი არის ამ დროს იმაზე, რომ თქვა ლიტერატურასთან ძალიან ბევრი აქვს ახლო ხომ წერ და წერის პროცესია და შესაბამისად რაღაცა უნდა გამოიყენო იქიდან, ანუ უკვე გჭირდება, რომ მიაქციო ყურადღება ლიტერატურას. Da, am văzut ანუ არა ეს ძალიან ისე არის რომ ხო რაღაცა პოეტურობა ჩემოდის აქ და სხვა სხვა ფორმები და ამაზე ჯობია რომ ვიმშელოთ ვიდრე თქვა რომ ეს საერთოდ არ არსებობს და აქედან უკვე გადადის იმ ნაწილზე რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ვამბობთ და ყოველთვის ვაღიარებთ რომ რატომ მიდის ხო ველზე მეცნიერი რომ მიიღოს ეს პირველი განაცდილება მნიშვნელოვანია იმისთვის შეგრძნებები ემოციები ძალიან ბევრი რაღაცა ხო მაგრამ რაღაცნაირად შემდეგ ხდება მეცნიერული დისტანცირება ყველა ფრისტა ზოგიერთ ისე არის რომ შეიძლება წაიკითხო ეთნოგრაფიული ტექსტი და საერთოდ ავტორი არ ფიგურირებდეს კი რა ანუ დასაწყისში რა წერია იმის გარდა ვერ დაინახო ტექსტში და ანუ ამაზე იყო საუბარი ზუსტად რომ ანუ მნიშვნელოვანია რომ გამოჩნდეს ავტორის და მისი როლიც და აქედან უკვე შემდეგი შეკითხების სია იბადება რა თქმა უნდა ანუ მე ამ თხოში როგორ ვაფასებ მაშინ რა არის ობიექტური და რა არის სუბიექტური თქვა რა არის რეალობა და რა არის ხელოვნება და საერთოდ რეალობა თუ ფანტაზია არის ეს და ანუ ამბობენ რომ არ არის ეს აქ საუბარი იმაზე რომ თქვა ხელი უნდა ჩავიქნიოთ და პესიმისტურად შევხედოთ ამ ყველაფერს და არ დაგავაკეთოთ პირიქით ანუ ცდილობა იმისკენ რომ მივიდეთ თქვა კულტურის შესახებ და საზოგადოების შესახებ დამწერლობა წავიკითხოთ უფრო კონკრეტულად უფრო მეტი სიახლოვით ხო როგორც ამისე ანუ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ეს მაგრამ აქცენტი გაკეთებულიყო მაინც ტექსტუალურ მხარეზე ხო და ანუ ლაპარაკია შემდეგ იმაზე, ანუ ბოლო წლებში როცა დაიწყეს ამის გადაზრება, რა პროცესი იყო ეს კულტურის წერა, კულტურის წერის კრიტიკა, თქოს რომ ანუ მთავარი მიზანი მაინც იყო რომ მოხდეს თანამშრომლობა და ჩარჩოს მიღმა გასვლა. ჩარჩოს მიღმა გასვლა და თანამშრომლობა იმ კუთხით რა თქმა დასაწყისში იმ ამბავში იყო ნათქვამი, რომ ისინი თავის წყალში ჩუნა ცხოვრობენ და ერთმანეთთანაც კი ნაკლება და კავშირი არა თუ სხვასთან. ეს როგორც ვთქვი შეიცვალა და ძალიან ისე საფუძვლიანად პირიქით უფრო მეტად ხდება თანამშრომლობა მათ შორის და დღეს უკვე გვაქვს ისეთი პრაქტიკა რომელიც არსებობს ანთროპოლოგიას და თანამედროვე ხელოვნებას შორის
და ამაზე არის არის დაიწყეს სო კონფერენცია, ნამუშევრები იქნება, წიგნები წერება და უკვე ეს თქვა ამ მოთხრობის ამბავში თუ წინაპართაც ოდნა არ იყო ესე რადგან მოსაპოვებელი და შემიძლია მიგებნა, ამ შემთხვევაში უკვე შეცვლილია. ხო, უკვე არის ამაზე და ძალიან საინტერესოა ესეთი კრებულების კრებულები არის, სადაც თქვა საუბრობენ როგორც მეცნიერები, ისე ხელოვანები და ის ადამიანები, რომლებიც უკვე ისეთ ნამუშევრებს აკეთებენ და ისეთ კვლევებს, რომ თქვა ვერ იტყვი ცალსახად, რომ ეს არის მეცნიერული ანთროპოლოგიური, ან ცალსახად რაღაც ხელოვნების ამ სფეროს ერთება. ხო, სადღაც შუაში არის, ან აკეთებენ. Da, ერთ-ერთი ამისი მაგალითი არის ეს წიგნი, რომელიც წამოვიდა. ეს არის ექსპერიმენტული ფილმი და ანთროპოლოგია, არნ შნაიდერი და კატერინა პასკოლინო არიან რედაქტორები და საუბარი არის ზუსტად იმაზე, რომ აღნიშნავენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ვთქვათ ექსთან მიმართებაში კულტურის ექსპერტთან მოიტანა იმის შესაძლებლობა, რომ ყოფილიყავ ექსპერიმენტულები ექსთან მიმართებაში, მაგრამ ან ვიზუალური ამ შემთხვევაში ისე იგნორირებული იყო და მაინც თავის მხრივ რომ ვითარდებოდა თავი ვიზუალური პროდუქტის შექმნაში, ანთროპოლოგიაში მაინც რჩებოდა, რომ ის უნდა გაყოლოდა რაღაცა ერთგვა ნარატიულ ხაზს, ანუ იყო ამბავი, უნდა განიცნული, ხო, როგორც რაღაცა კინოს როგორ კონტროლაცხოთ, ხო, შესავალი უნდა იყოს, შემდეგ რაღაცა თავი ნაწილი და ბოლოს დასკვნა რაღაცა ეს და ვამბობენ, რომ ანუ არ არის ეს მაინამენტს შეიძლება არ ჩავთვალოთ მაინამენტს ზოგ პრაქტიკად, იმიტომ რომ უკვე იქნებოდა ესეთ ფილმებიც, რომლებიც თვითონ ფორმას უსვამდა შეკითხვას და აქ შემოდის უკვე ექსპერიმენტული ფილმის ნაწილი, რომელიც შეიძლება თქვა გამოიწვიოს უკვე სხვა მედიაზეც და ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში ანუ არ ცდილობს შემქმნელი, რომ შენ რაღაც ამბავი მოგიყვეს, არამედ ცდილობს, რომ მაყურებელი პრინციპში მაყურებელი ალბათ უკვე არასწორი სიტყვა გამოდის, იმიტომ რომ თქვა, კაი, დავრჩეთ ისევ მაყურებელზე, ექცევა აუდიოვიზუალური იმის ქვეშ, გამოცდილების ქვეშ, ხო, რომ შენ გადმოგაქვს, თქვა, ცდილობ, რომ გადმოიტანო ის გამოცდილება და მუშაობ უკვე იმაზე, რომ ანუ იმით, რაც გინდა, რომ აჩვენო, როგორ განცდები ადამიანს იგივე, რაც შენ ნახე, მაგრამ რა თქმა უნდა, ესე შენი სუბიექტური შერჩევის პროცესი არის, სუბიექტური რაზონეზე გაჩნია და აქ არის უკვე მნიშვნელოვანი, როგორ მეცნიერულ მეთოდს იყენებ და საერთოდ გინდა, რომ ეს ყველაფერი წაიყვანო, მაგრამ გინდა დაწერო და გინდა ნამუშევარი გააკეთო, ყველა ვარიანტში აკეთებ რაღაცა შერჩევას, ხო? ხო, იმას რომ ამბობდი, რომ ანუ ურთიერთობა ერთმანეთთან არ ჰქონდათ რაღაც ეტაპზე, და ძალიან საინტერესო ტექსტი ერთ 95 წლის პოსტერის, რომელიც შეკითხვას სვამს ხელოვანი როგორც ეთნოგრაფი და ლაპარაკობს იმაზე, რომ უკვე ძალიან აქტიურად იწყება ხელოვნებაში ეთნოგრაფიული და ანთროპოლოგიური პრაქტიკის შემოსვლა. ამბობს პრინციპში, რომ ანუ ისინ თუ ამბობდა, რომ არ იყო თქვა და ერთმანეთთან არ ქონდათ ურთიერთობა, ეს კიდე საერთოდ სხვა რაღაცას ამბობს და ამბობს, რომ არც მეტი არც ნაკლები ანთროპოლოგებს და ხელოვნებს ერთმანეთის შურთ. შურთ იმიტომ, რომ ეტრფიან ფარულად ერთმანეთის რაღაცებს, ისინი რაღაცას იყენებენ, მაგრამ არ უნდათ, რომ აღიარონ ერთი მეორესას, მეორე პირველისას და მოკლედ ასე გრძელდება ეს და ამბობს, რომ არის ესეთი ხუთი ძირითადი ფაქტორი, რომელიც ძალიან მიმზიდველს ხდის ანთროპოლოგიას, როგორც მეცნიერებას ხელოვნებისთვის. ეს ის ამბობს, რომ პირველ რიგში ეს არის მეცნიერება, რომელიც ან ცვლილებას ეხება, შემდეგ ეს არის მისი ობიექტი არის კულტურა, მესამე ის არის კონტექსტუალური, შემდეგ ის არის ინტერდისციპლინარული და მეხუთე საკითხი არის, რომ ანთროპოლოგია არის თვითკრიტიკული და თვითრეფლექსიური. ეს ის ნაწილია, რომელიც ალბათ ხელოვნებამ უფრო მეტად გამოიყენა, ვიდრე ანთროპოლოგიამ თვითონ მეცნიერებაში. და ზუსტად ანუ ეს, რაზეც პოსტერი ამბობდა, რომ ერთმანეთის შურთ გადავიდა შემდეგ სტადიაში და უკვე დაიწყო ანუ თანამშრომლობითი სტრატეგიების განვითარება, რაც ესეც მინდა რომ რაღაცას აღნიშნე. და ინდონეზიაც კი გადავიდა, რომ დღეს ზოგჯერ არის, რომ ეს არის რაღაც ჩამოყალიბებული ნამუშევრის ფორმა. ისე რომ როგორ არის, თქვა, აი ძალიან პოპულარული გახდა, რომ ხელოვანს უნდა ქონდეს ესეთი პროექტი, რომ ის უნდა წავიდეს, იმუშაოს ველზე, აუცილებლად ჩაერთოს, თქვა, ჩართოს ადამიანები, გამოიყენოს ეს მეთოდი, ის მეთოდი, მალე ვამთავრებ ფილმი, მალე იქნება. და ხო, და სიამბლეში ამის განხილვა საერთოდ არ არის ხოლმე, არა თუ რომელ თვით კრიტიკაზე ლაპარაკი და რომელ პირობაზე. ანუ არის
ამისი კარგი მაგალითებიც, კარგი ნამუშევრები და საქართველოსიც და არაერთი შექმნილა უკანასკნელ დროს, მაგრამ ხო, ეს წარმოშობ უფრო ახალი სახის პრობლემები, იმიტომ რომ დაიწყეს უკვე თანამშრომლობა, ხო, ერთმანეთთან და უკვე რაღაცნაირად გაქრა ეს საზღვრები იმის, ვთქვათ, რა შეიძლება კარგის მნიშვნელობა, რა შეიძლება გააკეთოს ხელოვანმა. ეს არაერთი შემთხვევაში არ გულისხმობს იმას, რომ მანამდე რაც კეთდებოდა, გავიცნობოდა არასწორიერი და ის ფორმა, რომ უკვე დამოკეთდა, უნდა გადმოშარა. Უბრალოდ ეს არის რაღაც ალტერნატიული გზა და მე მგონია, რომ ზუსტად ეს ექსპერიმენტული მიდგომა გარდა იმისა, თავი დავამატოთ ეს ცალკე განხილვისაგანი ალბათ ეს და როგორ შეიძლება რომ გადმოსცე, კითხვებს უსვამს იმას, თქვათ, ვისი პრობლემას დღეს არსებობს, ის რომ როგორ შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ და ძალიან ბევრი არის და დღემდე ხო დღესაც ძალიან ბევრი ეთქვის ესეთ ნაიმე პრაქტიკას. Გაჩნდა კიდევ თქვა ახალი საკითხი, რომელიც უკვე ეთიკურობას ეხება და ახლა ხელოვნებაში და უკვე რამდენიმე წელია შეიძლება ძალიან აქტიურად მიდის იმის კრიტიკა, რომ ანუ დაიწყეს უკვე ისი შეფასება, რომ რამდენად ეთიკურად იქცევი შენ როგორც ხელოვანი და სწორიც არის, ხო არა, იმიტომ რომ ანუ ეს არის შენ უკვე ხალხთან მუშაობ პირდაპირ რაღაც ანუ ჩართული აგენის ნიშნ ნამუშევარში, თუ არ ვიცი შეგიძლია მასზე, ან მათზე გააკეთო რაღაცა და ამბობენ, რომ ანუ არ იცი შენ ეთიკურად ეს როგორ გააკეთო და ამას მიხდეს კიდე ცალკე პრობლემები და მე ეხლა იმაზე ვაპარაკობენ, რომ თუ თქვა ხელოვნების ნამუშევარზე ვაპარაკი, რატო განიხილოთ ეთიკას ფორმაზე წინ, ხო, ანუ ჯერ უფრო ფორმამდე იყოს მნიშვნელოვანი და უკვე ეხლა ამ სტადიაში არის და რა თქმა უნდა ანუ ყველა კონტექსტში თავისებურია, მაგრამ თვლიანობაში ალბათ მე მგონია, რომ ესეთი ნამუშევრები მათთვის მნიშვნელოვანია, რომ იყოს ღია იმაზე მორგებული, რომ პროცესში საუცილებლად შეიცვლება და ანუ იმგაგებით, რომ ეს არ იქნება არასდროს რაღაცა ჭეშმარიტი სიმართლე, იმიტომ რომ ჩვენ ვაპარაკობთ რეალურ განათლებაზე, რომელიც პრინციპში იცვლება და ეს იქნება ალბათ ის ნაწილობრივი სიმართლე, რომელიც იმ მომენტში ხდებოდა, როდესაც ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ და მოგვიყვება აი ეს ნამუშევრები, მე მგონია, რომ ამას კარგად ანახებს. აღარ გადაგვიდეთ ჩემი თეორიული შედარებებით და ფილმზე გადავალ, უბრალოდ ხო, ფილმზე ამ პრინციპულად არასწორი იქნება, რაღაცა გიქხრათ ახლა და უბრალოდ კონტექსტურ ინფორმაციას მოგაწყვეთ. ეს შეიქმნა ჩვენ ერთ პროექტის პარტნიორში, რომელსაც ეწოდა კულინარული წარმოდგენების პრინციპი იმგრანდების ისტორიები, ვორკშოპი განხორციელდა გერმანიის და დოქტორ რიჩარდ ბაცკომის თანამშრომლობით და მასში იყო ჩართული 6 მონაწილე, რომელთაგან ნაწილი ახალი და დიდი მაგობა რომ მოგწანდეთ, ფილმზე კითხოთ, გაგნებათ შეიძლება თქვით. ავტორები არიან გამარჯვეს ვინმე, მარია კაპანაძე, თეო ბურკი, ნატალია მუსაშვილი, სანდრა ციკოხომელიკი, თეო ბუჩინაშვილი და დამავიწყდა მაკაჩხაიძე. ხოლო ჩარა. კარგით, მოდით მაშინ ახლა ჩავთოთ ეს ფილმი და შემდეგ თუ შეგხვდება გეხნება და კრიტიკა გეთქვათ და ვისაუბროთ. საინტერესო იყო ის, რომ ეს ექვსივე მონაწილე იყო სხვადასხვა პროფესიის პრინციპში, ნაწილი იყო ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერებიდან, ნაწილი იყო ხელოვნები და რამდენიმე მათგანი პრინციპში სადღაც აი შორისაც მუშაობს და ერთი საინტერესო ამბავი იყო, რომ ჩემი მეგობარი უყურებდა ამ ფილმს და დაიწყო იმიტომ რაღაცა გამოცნობა მას თამაშობდა თუ რა ხელმანდას, რომ ანუ ავტორი რა იყო პროფესიით და ძირითად შემთხვევაში სხვა შორის გამოიცნო, რომ ალბათ ეს ადამიანი ანთროპოლოგი იქნება და ამას ალბათ უფრო ესაა აქო. ეს იყო მე მე ფორმითაც მაგედაცაა. ჩემს საინტერესო ეს კონსულტაციას თქვენ რამდენად მოგეწონათ და ზოგადად რამდენად გასაგები იყო ეს რაზეც ვისაუბრე, შეკითხები თუ გაქვთ და მე ბევრ შეკითხვებს მაქვს განსაკუთრებით. შეგვეთარი ეს რამე დროა კიდე ახლა ფასი მეთოდებში რა გამოიყენება მარტო დაკვირვების მე და ეს ყველა გამოდება ან თანამშრომლობა აქცია და თუ მოხდება თანამშრომლობა სხვა დაკვირვება არა რა ეს ან როგორ მაშინ ხარ როგორ არა ვთქვათ იგივე თუ წერაზე გაგმოცოთ როგორ ხდება როგორ
ce magazin fa. Mă ține rău la ce e toar, acestul, acel pe care mi-a făcut, dar din beuri, dar din snobili, dar când am întors am șerovit, dar din șirat, din gebanibaru, că e holop, am fost. Mi-a trimis de sfârșit la paracop, de etnografia 0, ca și în care mă gândesc, ramace, se tipo, concretul, am rog, hoibi, am fost, ramace, e rog, nu le nu se da cum să ne vizită, și de paro, nu trebuie să stai în scapul ăsta, mi am găsit o țară în beuri să interesu, că nici nu am stat, iar am stat, sunt foarte sate. Საკუთარი სუფრა, რომელიც გააკეთეს თამუნთან ხელოვანიერ და ადმიშკა დუდრაკია, ხო? მართლაც ანთროპოლოგია და მუშაობდნენ ერთად ყოველ ეტაპზე და ძალიან საინტერესო შედეგი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო ჩემთვის. ჩემს კერჩი ამაცმა ძალიან კარგი ვებსაიტია. Ვიღაცის კონდა ახერხები, სასწავლო მე ვიში. Ძალიან ზოგადი თემა იყო ადამიანზე მიგრაცია და ქალაქი თბილისის ამ შემთხვევაში და ნუ ყველა ახალი მიგრანტები რომლებიც ცხოვრობენ თბილისში და რიტმი ხო რიტმი ზოგადად. Я сейчас შემდეგ რაღაც ანალიზი მოხდა. Ანალიზი რა რაღაცა ანალიზი. Ай თუნდაც როგორც თქვით რომ შეიძლება იყოს ეს ვიზუალური შეგონილი სიტუაცია სიტყვერი ანალიზი მოხდა ძალიან ბევრი სამუშაო პროცესში, ყველას შორის, ვინც იყო ჩართული ამაში და ერთმანეთის ხმულში. არა, მე გულისხმობ უკვე ჩანაწერებს თუ ნახავ ინტერნეტში. აი, ცოტა დეკემბერში იყო ეს ამბავა. წინა დეკემბერს. სხვადასხვა პროფესიის ადამიანები. Და ეს საინტერესო იქნება. Situația ce ne zice, situația ce ne zice, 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 ce ne Analizul ăla mai am scopul ăsta că avem, dar ăla mai ne-a zis, da, e da, o bătut ne-a zis că au scopul, da. Da, mai e mai mare să ne dăm sub tot, am de tot. Вот ам мигрантис рецифрис история. Что вот дамокавшинеба есть, торе, раме дасвлис сахит нарративи араштебут. Цереловти мхаре ара. Цереловти мхаре ара. Ар проект сакс инфлианобаши, ромас нацилицат да публикацияти нацилин гони акнауто шемде Ну, окей, вот вот ещё пара шепотаний, мара, паре мам, сакатся. Бев кითხვას დაწესეს და ბევრის ინტერპრეტაციის საშუალებას. Да, ситуация пасхи, исева, ам, сразу визуально, ре, пасхи, как бы так, вот, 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 вот. Шинаешь об кითხვაზე თუ მაგალითად როგორ მოხდა ამ ციხოვის ინტეგრირება თბილისში? А мы станахо, а сейчас вообще. А, то есть, вот магазе разлапа, эгалера разлапа, вот. Хорошо. Шейдбеко да акрофили, когда ту даакведеби, так индивидуалу нацилებს, ари изоби маркани, რომელშიც
Deci, în barbă se întâlnește, a fost dilitat să amână, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, de la un moment dat, a fost dat pe dantă, problemă și cele de mari home cu migrante sau aparatul ăsta. Ești dragit, mă mă da. Și în fără tiari, că mă dați ca să te fie hoa bine de șoar, și sunt galitări, te hrebzi accenti, nu trebze. Pur trebiți, tifmiți olpiți portohul ferian, portohali e fită. Ești olpiți și în fără tiari, mă dați dava de bășii, Ara, dar eu ar copila, dar de tema e oglodă, ăla mai ce ia să atâta de interesis mi-a duit, razei nu șoară, dar ar copila, mere are. Ara, monta și se șire, ba, ești oes haza. Ho, monta și se atâta, monta e maze e o sau bari, dar ar radis mere, dar ar trebui da, dar ar trebui da, dar ar trebui da, dar ar trebui să ucură rogătul șoc, să-i dat macra. Ho, este tavida, n-ar opla, ca să zburi ro, cu advivața baza și de un șoc, concretul ăla, de advivața în granul. Este gadaerodat, tema lui Bebonis, momentul e o aluzie, nu sunt red maxos, nu da, e o sută de probat hoda, ro, anu, ucan, ro, ca pe hreps momentul e ambicie, suca, ce zis, ce vor fi, ro, vezi, cartul de ruska. Eschi, are, nu e mai bine și eu, tu mai ai. Nu, este prea mult, este prea mult, e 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 Coda, în pax moment, ce poți să ai când ai de exerul să pot copi cu camera, ce tu ești? Dacă am înțeles, da, idem la vis context de țară, mai și cum aș fi în concretul lui Sahoș Cioneva, e papa Otus, e la țară, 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 e la Și eu văd ce am făcut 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 și eu văd masa odată este o oricare odată transportată, pentru că o altă urat, câte bătăi jucurișe ca seba, îmi sucat visca condată, rogare funda. Da, mere am văzut așa ce se da, da, grande mi-au arătat că o mere cu care am trăit, am avut că ce tehnicura mi-a fost mare potină, ce sucat comenzi de mi-au dat și mi-au arătat. Și zilele de fapt mai este jucurișe ca seba, să Provi trei mai zeta, cuat că o scritoare de parlament care s-a trebuit să mintea o șemnă concretă pe națiunea hodă, când a vrut să ca arătă magra, vă mândi ar un document. Am văzut că e colzora țară, hoi, sunt un lucru, mi-o apă ești mandat. Ho! Hoda, al poare, vei în plia de secret, dar am un elfin plia în bani, vin țară de vișem de cam, vom veni pe un plia de vișem de cam, să-ți omul de la țară. Ho! Hoda, ești un lucru de mine. Okay. Ești un lucru de mine. Ești un lucru de mine. Ești un lucru Azi la tare cum era, zogani cu titre de ieftie organe.
Și
Mașina mea a dat cu toții, chiar dacă am tineri, și am risipit să cred că dar o vorbim de rău, am înțeles.
Da, rogor gatvorok, rogor randens sorad midans shen mes chvat ro tsar upro ga aris kho, rats ga azrob blisheni teoria. Kho, upro aria. Upro atro michovnebi va. Da, rotsats kho vidzob tsak vizual maslas dan didi is gamoitsvea, kho, gau gau gebroba risik magvido da. Ai de magalitat ravats vdebok des ekspertsia kosida, ravats masava gadavida da gadavida. Scalacatului, da, avocatul, el are prezentație, spuse, țara e premierul Cavelo, i se ahlosare, tu ai suboi, din asta, n-am și avut tant, tu ai pe scalacatul, tu ai sincronia cu băiețelul, când te poți lăsa, te nu dai bani, nu te bani. Da, mere, ce-o tahan, ca să nu e noluța de vediu, de actul mondial, pe ei, da, ce-o tahan și-o cadă, că e de cuplură, ți-a ieșit în albă, din toro, ați fost în contact cu fiecare din dialogul ăsta, în doi, într-o, e cu atât, ai rogul scalacat, ai de ambaus, val aracatul, cu atât, mere, ți-a ieșit în albă, Andoniero, amici, Să vă mulțumesc pentru vizionare.
მოყავს იდეები, რომელზეც მუშაობს, ვაგრე მოკლედი ჩატარებას და ძალიან მოხარული ვიქნები თუ დაგვდეს პარტიის მომზადების და გაგვაცნოთ თქვენს გამოცდილებას.